გიორგი კასრაძის სოფელი მავთუხლართითაა გაღობილი. აქ ყველა მიცის, რომ ეს რუსეთის გავლებული მავთუხლართია. როდესაც რუსი ოკუპანტები კიდე ვიტაცებ ჩვენს მოქალაქეებს. რუსი ოკუპანტები იყვნენ, რომლებიც შემოიჭრნენ ჩვენს სოფელში. აქეზებდნენ ოს სეპარატისტებს და ერთად წვავდნენ და ძარცვავდნენ სახლებს. დღეს მათთან, როდესაც ჯერ კიდევ იტაცებენ და მიყავთ ცხინვალში ტყეობაში, როდესაც კლავენ, როგორც გინტური მოკლეს სალოცავათა სულიო, ხომ? უბრალოდ შეუძლებელია მათთან რამის შერიგებაზე საუბარი. რუსეთი არის ოკუპანტი, რუსეთი არის მტერი და ეს ყველა მოქალაქეს უნდა ესმოდეს. ჩვენი გზა არის ევროკავშირში და ჩვენი გზა არის ნატოში. და უნდა გვესმოდეს და ვისწავლოთ მტრების და მეგობრების განსხვავება. ოთინაშვილების ოჯახი დაბომბილი და დამწვარი სოფლიდან გამოიქცა 2008 წელს. ანალოგიური მდგომარეობა მრავალმა ათასმა მოქალაქემ განიცადა 2000-იან წლებშიც და 90-იანებშიც. ისინი საკუთარ ქვეყანაში დევნილებად იქცნენ. 2008-ში გამოვედი ჩვენ. ხო, და საქონელი ყავდა, ცხრები, ყველაფერი და დაიპარეს აიღე სახლიდან. და დაუნგრევიათ. უბედურება გამოვიარეთ, დავკარგეთ ყველაფერი. პატარა ბავშვები მყავდა, ტყეზე გადმოვიყვანეთ ტირილითა და სროლებითა და კანკალით. ჯერ გორში რო იყო რები ლაპარაკა საქართველოს როგორ დაიწყო, ჯავიდან შემოვიდნენ. არა, არაფრი ჩვენ ბოდგის არ მოუხდით ქართველები. პუტინს, ივანიშვილს. გატო. იმიტომ ეგენი არიან ქართველების მტრები. და რუსეთი რუსეთ შეგვაერთონ და საქართველო აღარ იყოს. ეს უნდათ ესე. კი. მოქალაქეებს არც ხელისუფლების ნაკლერჩებად შეუმჩნეველი, არც ოპოზიციის, თუმცა ისიც იციან, რომ დღევანდელი არჩევნები არ გულისხმობს ხმის მიცემას მხოლოდ ერთი პარტიისთვის. იქ FSB-ში კარგად ვერ დაგეგმეს. უფრო ლამაზი გამოჩნდებოდა, ლავროვის დაეწყო და ბიძინას გაეგზელებინა. ალბათ ესე უფრო სწორიც იქნებოდა, თუ ვინმეს მოტყუებას ცდილობენ. ოპოზიცია საკმარისად ვერ მუშაობს ხალხთან, ოპოზიცია მუშაობს, ვინც იციან რეალურად, რომ თავისი მხარდან ჭერები არიან და შემოიფარგლება ტელევიზიებში სიარულით და მარტო ეს არ არის საკმარისი რა. იმ ხალხსაც უნდა დაელაპარაკონ, ვისაც არ ძველი ხელისუფლება არ უნდა და არც არსებული ხელისუფლება არ უნდა. ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ სტრუქტურაში, აი თუნდაც ჯანდაცვა ავიღოთ, თუნდაც რაღაცა ინფრასტრუქტურა ავიღოთ, ხო? ანუ ჩვენ ის წესრიგი გვინდა, რაც ევროკავშირშია, რეალურად ეს გვინდა. ამას ვითხოვთ ჩვენ და ისინი თავს გვახვევენ რაღაც პროპაგანდისტულ გამონათქვამებს, რომელიც აი ზუსტად ვიცი, რომ რუსეთიდან მოდის ეს რაღაცა გეი პროპაგანდა. კალაძე შვილივით მიყვარდა თავიდან, ვერ დავალავ მაგას, მაგრამ ეხლა მაგისი მაღიზიანებს უაღრესად მისი გამონათქვამები. რას ქვია, პოზიტიურია, პოზიტიურად დაახასიათა ლავროვის განცხადება. ეგ არის პოზიტიური? მე დამესხნენ თავს, მე დამწოეს, მე ამკუწეს, მე გამანადგურეს. კიდე მომოვიხადო ბოდიში? თან საიდან აკეთებ ამ განცხადებას? გორში, გორიდან აკეთებ განცხადებას, სადაც ყველაზე დიდი რაოდენობა ადამიანებისა დაზარალებული და შეურაცხყოფილი, რაც მთავარია. ოპოზიცია უნდა იაროს ხალხში, სოფელ-სოფელ, კარ-დაკარ უნდა იაროს. იქ ლოკალური შეხვედრები იქნება, ინდივიდუალური შეხვედრები იქნება, აუცილებლად უნდა იაროს და მოსახლეობას უნდა განუმარტოს ამათი დარჩენის ოცნების და ხელისუფლებაში დარჩენის შემთხვევაში რა კატასტროფა გველოდება. აქ ოკუპაციის ხაზთან გვეუბნებიან, რომ 26 ოქტომბერს არჩევანს უკვე ნანახ წარსულსა და მომავალს შორის აკეთებენ, სადაც საქართველო ევროპული ოჯახის ნაწილია. ნინო დალაკიშვილი, ამერიკის ხმა, ერგნეთი.